მოგესალმებით მეგობრებო. Მე დღეს მინდა გესაუბროთ კრეატიულობაზე, არა კრეატიულ გარემოში. Სანამ დავიწყებ უშუალოდ ამ თემაზე საუბარს, ორივე სიტყვა ჩემს შესახებ გეტყვით. დავივადე 90-იანებში, შავბნელ 90-იანებში ქალაქ თბილისში. Მაგრამ ვერანაირად ვერ ვიტყვი, რომ ბავშვობაც შავბნელი მქონდა. Ну, верц имас ვერ ვიტყვი, რომ მაგალითად სათამაშოები ძალიან ბევრი მქონდა. Ну, ამისთვის რამდენიმე მიზეზი იყო. Პირველ რიგში ის, რომ ну, დიდხანს არ მიჩერდებოდა არც ერთ სათამაშო. Აუცილებლად უნდა დამეშალა და მენახა შიგნით როგორ იყო მოწყობილი. Როგორ ფუნქციონირებდა. Махсос პირველი სათამაშო, რომელიც мама ჩემმა გვიყიდა მე და ჩემ ძმას. Ეს იყო ესეთი მატარებელი პატარა. შეიძლება ბევრს ქონდათ. Იმიტომ რომ ну машин ძალიან გავრცელებული იყო ეს სათამაშო, მაგრამ მე ძალიან მიყვარდა და დიდხანს თამაშობდით მე და ჩემი ძმა მასთან. Ну ერთხელაც, როდესაც აი თელი დღე თამაშობდით, გადავწვიტე რომ ну დამეშალა რა, მენახა როგორ იყო ახლა შიგნიდან მოწყობილი, მარტო ვერ გავბედე და ну ჩემი ძმაც თქვა შევაცდინე რომ მოდი ერთად დავშალო და ვნახოთ რომ მარტო მე არ მომხვედროდა რა რამე რო იყოს. შემდეგ ну დავშალეთ და ვნახე რა როგორ იყო მოწყობილი, ძრავა ელემენტი რაღაც. Ну, კარგი, ეს დავშალე. შემდეგ გადავედი ცოტა უფრო რთულ მოწყობილობებზე. და ერთხელ მახსოვს დედაჩემის უთო დავშალე. Ну, რატო დავშალე, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ну დავშალე რა. Да, ну, მაгазиე უკვე მომხდა ახლა. ეგეც უნდა ითქვას. მაგრამ მე რო დაუკვირდი, აი, რატო დავშალე, ხო? გამიჩნდა ინტერესი რაღაც ნივთის მიმართ. რატო გამიჩნდა ეს ინტერესი? Ну, თავიდან ამაზე არ ვფიქრობდი, მაგრამ რამდენიმე ხნის წინ სერიოზულად დავფიქრდი და მივხვდი, რომ იმიტომ გამიჩნდა ეს ინტერესი, რომ ყოველთვის მინდოდა მე ჩემი რაღაცეები შემეკვნა. შეიძლება უკეთესი, აი მაგათო უთო რო დავშალე, უკეთეს უთოს ვერ შევქმნიდი, მაგრამ ну, რაღაც ჩემი უნდა შემეკვნა. მაგალითად, სათამაშო, რომელიც პირველად ავაწყე, ეს იყო ხისგან გამოთლილი პატარა მანქანა. მქონდა ძალიან ბევრი ნაწილი, სხვა სათამაშოების დარჩენილი და ისინი გაუკეთე. მაგრამ საქმე რა არის ცით რომ როდესაც თავიდან ცადე რაღაც ჩემი ცოტა უფრო რთული სათამაშოების აწყობა ვერ შევძელი. თუნდაც აი უკვე ერთხელ დაშლილი ძალიან ისეთი იყო რამდენიმე ისეთი ნივთი რომელიც დამიშლია და ვეღარ ამიწყია. და რატო ვერ ამიწყია? იმიტომ რომ მე მაკლდა ორი რამ. ამ ორ რამეს უფრო დაწვრილებით ოდნა მოგვიანებით შევეხები. მანამდე კი როდესაც სკოლაში ჩავაბარე, ну ჩავაბარე რა როდესაც სკოლაში მივედი. ძალიან მიყვარდა მათემატიკა, ფიზიკა. Ანუ ეს ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნები. მაგრამ აქ ერთი პატარა პრობლემა არის ზოგადად სკოლასთან. ყოველ შემთხვევაში მე როგორც უყურებდი ამ საკითხს, რომ შენის შექმნა სკოლაში არის ძალიან რთული. ანუ რას გულის ხო? მაგალითად წერთ ჩვენ რაღაცა ესეს, ხო? Ну, უნდა დავაფიქსირო ჩემი აზრი ამა თუ იმ პერსონაჟის მიმართ. Ну, მე არ მომეწონა ახლა ამის აქციელი და დავწერე არ მომეწონა მეთქი. Ара, მასწავლებელი ფიქრობს, რომ სწორე იყო ამის აქციელი, მიიღებ დაბალ ნიშანს. ანალოგიური რაღაც ხდება მათემატიკაში, ოღონდ ცოტა უფრო განსხვავებულად. ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნები. აი მე მინდა სიტყვა ზუსტზე გავამახვილოთ ყურადღება. ხსნი რაღაცა ამოცანას. რაღაც ჩემი მოიფიქრე, ჩემმა შეიძლება არ გაჭრას. ანუ ყოველ შემთხვევაში რაღაცას რომ ამოხსნი, დადიხარ რაღაც უკვე 1000 ჯერ ამოხსნი გზაზე. ანუ უკვე ეს მიღებულია, რომ ეს ამოცანა უნდა ამოიხსნას ამადა ამ გზით. ეს ამოცანა ამადა ამ გზით. ამ ესეში ესა და ეს აზრი უნდა იყოს და ასე შემდეგ. და სად რჩება კრეატიულობის ადგილი? უნივერსიტეტში რო ჩავაბარე, ну, აქ კიდე უფრო რთულად არის საქმე. ვინაიდან აქ კიდე უფრო ისეთი დაზეპირებები გიწევს მაგალითად ამ უნახსნების, რომლის გარეშეც შეიძლება ვერ ბევს ვერაფერს ვერ მიაღწიო. Ну, же როგორ დაიზეპირებ ეგ ცალკე სხვა საკითხია კიდე. Ну, ამ ყველაფერმა მე სიმართლე გითხრა ძალიან დამაღონა. Ну, დამაღონა არა, უფრო რთულად იყო საქმე, რეალურად დეპრესიაც დამეწყო. თუმცა, ну, მე მაშინ უყურებდი ყველაფერს, როგორც ამ არაკრეატიულ გარემოს. ანუ ამ გარემოს, რომელშიც მე ვიყავი, ფიქრობდი, რომ ეს იყო ძალიან ისეთი არაკრეატიული, შავთეთრი გარემო. მიუხედავად იმ ხალხისა, რომელიც გვერდზე მყავდა და რომელსაც ძალიან დიდ პატივს ჩემ ძალიან მიყვარს, მე მაინც ვთვლიდი, რომ ეს აქ არაფერს შუაში, უბრალოდ მე ჩემსას ვერაფერს ვერ ქმნიდი ახალს. თუნდაც ახალს არა, უბრალოდ ჩემი რო ყოფილიყო.
მაგრამ ნუ უნივერსიტეტში ჩვენთან და სხვა ბევრ უნივერსიტეტშიც არის იმის საშუალება, არსებობს სპეციალური ლაბორატორიები, რომ შეხვიდე და რაღაც ააწყო. მაგრამ აქ მეორე ვარიანტი არის, რომ შეხვიდე რაღაც ააწყო ხომ, არა, ამაში არც კრედიტი გეძლება, არც ქულა იწერება. Ну, в принципе, ძალიან დიდი დრო მიაქვს და ბევრ დათმობაზე გიწევს წასვლა. Да ეს ყველაფერი ერთმანეთს დაემატა და რა უქნა, ძალიან ისეთ ცუდ დღეში ჩავარდი. მაგრამ ბოლოს მივხვდი ერთ რაღაცას. ეს გამონათება მქონდა ერთხელაც. რომ თავარი ის არ არის, ჩვენ რა გარემოში ვართ. თავარი არის აი ეს ზუსტი, მაგალითად, ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნები, რომელსაც მე ვსწავლობდი და რომელმაც მე მაქცია, ასე ვთქვათ, იარაღად, კალკულატორად ვთქვათ. რომ მე ამას ასე ვითვლიდი, ესე უნდა გააკეთო, ესე უნდა გააკეთო. კი. მაგრამ მე თუ ამ ყველაფერს ჩემთვის გამოვიყენებ, ანუ ვიქნები კრეატიული ამ არაკრეატიულ გარემოში და ამ არაკრეატიულ გარემოს გამოვიყენებ, ამ მიღებულ ცოდნას გამოვიყენებ ჩემი კრეატიულობის გასავითარებლად, მაშინ უკვე სხვანაირად წავა საქმე. ნუ როგორ წავა ახლა გაჩვენებთ. წარმოგიდგენთ ჩემს რობოტობას. ხო საყვარელი. ლამაზი ყვითელი მომბალებული ფონი. ჯერ ამის შექმნა უკვე იმას მოითხოვს რა, კრეატიულობას, პრაქტიკულ კრეატიულობას. ახლა გეტყვით რა არის პრაქტიკული კრეატიულობა. მაგალითად ჩვენ ახლა ყველანი ვზივართ, უკაც რა ვცხედვართ ლაბორატორიაში მაგიდასთან. გვიდევს რაღაც ნაწილები. რაღაც ნაწილები არც გვიდევს. და ნუ გვინდა რომ ავაწყოთ ობობა. აი რას ვაკეთებთ თავიდან? კაი, ვფიქრობთ რომ ამისათვის დაგჭირდება რაღაც ძრავა, იქ ამ რობოტს ტვინი უნდა, ეს ტვინი უნდა ვიშოვოთ, შემდეგ ეს ამასთან გადა აი როგორ. აი ამ მომენტში ჩნდება ზუსტად ის, რასაც მე ვეძახი, პრაქტიკულ კრეატიულობას. ანუ ერთი საქმე ჩვენ თეორიულად ვიცოდეთ, რომ მაგალითად აი ეს რობოტი რო მოძრაობდეს მაგათად კიბეებზე, მისი ფეხები უნდა ტრიალებდეს ამ და ამ გრადუსით. ან ესეთი აგებულება უნდა ქონდეს. ან დაშორება, როდესაც იდგება, მიწასა და მას შორის უნდა იყოს ამდენი და ამდენი. ანუ აი ამგვარი რაღაცების გათვალისწინება მერწმუნედ შეუძლებელია თუ არა გაქვს ცოდნა. ანუ აი ეს მეორე რაღაცა, რაც მე ბავშვობაში მაკლდა. ანუ იმისათვის, რომ ჩვენ რობოტი გავაკეთოთ, გვჭირდება აი ზუსტად ეს მიღებული იარაღები, რასაც მე ვეძახი, ანუ ეს ზუსტი და საბუნებისმეტყველო საგნები, შეიძლება უხეშად ასე უწოდოთ, და პრაქტიკული კრეატიულობა, რომელიც დროსთან ერთად მოდის. კარგი, ახლა ავაწყეთ ეს ობობა და რა შეუძლია მას? Ну ამ ეტაპზე უბრალოდ დევს. მაგრამ იდეა ამ რობოტის თავიდანვე იყო ის, რომ ის ყოფილიყო ეგრეთ წოდებული open source, გახსნილი ყველასათვის. ვისაც უნდა მოვიდეს, დაამატოს რაღაც თავისი ნაწილი. რაღაც მისცეს მას საშუალება იაროს არამხოლოდ კიბეებზე, არამედ რაღაც კედელზე იცოციალოს და ასე შემდეგ. და აქ უკვე ჩდება ერთი ძალიან საინტერესო კითხვა, აი რა არის მისი მაქსიმალური შესაძლებლობები. აი მე ჩემი მხრიდან შევეცადე და მაქსიმალურად, ნუ ორი ტვინი აქვს ახლა ამ რობოტობას. ორი ტვინი, იმიტომ რომ ნუ ერთი შედარებით შეზღუდული იქნებოდა შესაძლებლობებით. და ორი ტვინი გაუკეთე. ეხლა ნებისმიერ ადამიანს, ვინც არის დაინტერესებული, შეუძლია მოვიდეს, ნუ კიდე ტვინს თუ არ მიამატებს, რამე სენსორი მიამატოს, ან რაღაც შესაძლებლობა მისცეს ახალი, პროგრამული. და აი აქ ზუსტად ამას ვამბობდი, რომ ჩდება ერთი კითხვა, აი სადამდე შეგვიძლია ჩვენ ეს გავწიოთ? შევძლებთ თუ არა ჩვენ, რომ ზოგადად ამ რობოტს თუ არა, საერთოდ აი ამ რობოტს ნებისმიერს, ან მიმამსგავსოთ ადამიანს. და ადამიანს დამახასიათებელი ყველაზე ისეთ თვისება არის ემოციები. აი ამ რობოტს ახლა როგორ გავუკეთო მე ემოცია? აი მაგალითად როგორ გავუკეთო წენა? აჰა, ანუ აი რაღაც მოვიფიქრე, რომ მაგალითად, ნუ წინ დაუყენო კამერა, წირო დაუდგები და დავარტყავ, რომ იგრძნობს რომ ამას დავარტყი, ის დამიმახსოვრებს მე სახეზე და მე აღარ მომეკარება, რომ დამინახავს გაიქცევა. მარა, აი ახლა კი ვთქვი, მარა ჯერ მარტო წენა რამ ხელა რაღაცა არის, რამდენ ვითარებაში შეიძლება იყოს. და რას ნიშნავს? იქნება არც ეწყინოს, იქნება უნდადეს კიდევაც რომ დავარტყა. აბრალოდ აი საქმე რა არის, ცით რომ ამის შესაძლებლობები არის მხოლოდ ჩვენს შესაძლებლობებზე დამოკიდებული.
და მე საერთოდ ამ რობოტის აწყობას კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ვერ შევძლებდი თუ არა ჩემი შეხედულება გარემოსადმი, რომელშიც მე ვიყავ. ამ ერთი შეხედვით არაკრეატიული გარემოსადმი. მე მოვირგე ეს გარემო ჩემზე და ну, შესაბამისად რაღაც ერთი ესეთი რობოტი გავაკეთ. მე ამ რობოტზე კიდე ბევრი იდეა მაქვს. სიამოვნებით მოვისმენ თქვენს იდეებსაც. Რა შეიძლება გავაკეთებინოთ. Ну, ახლა ხვალზე გვერ გავაკეთებინოთ, იმას რიფრინოს და ესე ჰაერში იყოს, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს თქვენი იდეებიც, რომელსაც მოგვიანებით დიდი სიამოვნებით მოვისმენ. და მე კიდე მინდა გითხრათ, რომ არ აქვს მნიშვნელობა რა გარემოში ხართ, რა საქმიანობთ. იქნება ეს ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, მედიცინა ან სხვა, ან პედაგოგია. უბრალოდ მინდა იფიქროთ იმაზე, რომ თქვენმა გარემომ რისი შესაძლებლობა შეიძლება მოგცეთ თქვენ. მოირგეთ თქვენი გარემო თქვენზე და ნახოთ სადამდე მიხვალთ და რას მიაღწევთ. მადლობა ყურადღებისთვის. Thank you.